გვიძლია ხოლმე რომან გოცირიძესთან განვაგრძო საუბარი სტუდიაში. ბატონო რომან, ვისაუბრებთ სხვა თემებზეც, მაგრამ არ შემიძლია არ კითხოთ, ჩვენ საუბრობდით თქვენს ინიციატივაზე ამ პოლიტიკური ჯგუფის შექმნაზე, რომელიც თითქოს ერთი პოლიტიკური ჯგუფია, თუმცა მოყვა ამას შეფასებები, ესეთი რამეც კითხვა, რომ თუ ეს შედგა პოლიტიკური კორუფცია, სხვა არაფერი. Ანუ თქვენს ყოველ თანაგუნდელებს შეეპარათ ეჭვი, რომ რამე გარიგებას ხომ არ აქვს, შესაძლოა თქვენი ფონდა შესაძლოა აი ფრაქციიდან წასული დეპუტატების მხრიდან. Ყოველ შემთხვევაში, ნაციონალური მოძრაობა ფიქრობს, რომ თანხმობა ოცნების მხრიდან მოდის რაღაც გარიგებიდან, იმიტომ რომ მათ არ ახსოვთ ოპოზიციის ინიციატივისთვის მხარი დაეჭირა ქართულ ოცნებას. დიახ, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ. დიახ, აი ქალბატონ ანასთან ამაზე ვსაუბრობდით. იცი თქვენ ეს, მაგრამ არ მინდა რაზე ვსაუბრობდით თქვენთან, მაგ კითხვა უბრალოდ. კიდე კარგი, თქვენ შემოთავაზეთ ორს გაგიკეთოთ რა. Nu mă gândesc სტუმრისთვის, კი ბატონო, არ იყო პრობლემა. Მე მეკითხეთ, აი მოკლედ, პოლიტიკური კორუფცია, თუ კი შედგა ეს ფაქტი. Რაღაცა პოსტებს, რაღაცა შეულებს ხედავ რა, ნუ ვერ გავუკე, ვერ გავიგე. Რა უნდა თქვა რა ნახონდა, გასაგები, როდესაც ასეთი დიდი ასეთა შეცდომა მოუვიდა, როდესაც სასამართლო კლანი ჩაბეტონდა ფაქტობრივად და ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია მუზრუნელყო ეს. Ეხლა მიდის შედა გარჩევები და ერთმანეთთან გადაბრალება. Ნასვლად იმისა, რომ გაარკვიონ თვითონ რა მოხდა შიგნით, იმიტომ რომ სხვადასხვა პრეტენზიებია, ნასვლად იმისა რაღაც პრიმიტიულ თემას ჩამოებღავჭნენ და ამით ხსნიან მთელს, ასე ვთქვათ, იმ ამბებს და იმ ძალიან მსურ ფაქტს, რაც მოხდა მოსამართლესთან დაკავშირებით. რაც შეეხება პოლიტიკურ ჯგუფს, ქართულმა ოცნებამ მიიღო აბსოლუტურად წარმოუდგენელი კანონი, დაწერა საკუთარი პარტიისათვის და ქართულ ოცნებას შეუძლია დღეს შექმნას ზუსტად 40 პოლიტიკური ჯგუფი. Ანუ 88 დეპუტატია, 7 დეპუტატი, რა თქმა უნდა, ფრაქციას უარ დაკარგავენ. Მე არ ვამბობ, რომ ქართული ოცნება ამას გააკეთებს. თეორიულად. ხო, ეს ამ რისკზე სხვადასხვა ნაციონალური მოძრაობა საუბრობს, რომ შეიძლება ეს პოლიტიკური ჯგუფება დაიყოს მთელი პარლამენტი. Მაგრამ არ ამგონია ძალიან დიდი რეპუტაციული ზიანი იქნება, თუ ქართული ოცნება ამას გააკეთებს და მათ ხალხის ძალისთვის შექმნეს კანონი. Და ამ კანონის მიხედვით 7 კაცი შედება ფრაქციას, დარჩა 81, ამ 81-დან 40 ჯგუფი შეიძლება შეიქმნას, ხო? Და ბუნებრივია, რომ ეს იმდენად, ასე ვთქვათ, სასაცილო იყო და თანაც ჩვენ არ დავხდეს ერთი კინკილა ჯგუფის შექმნა, მე და ხატია დეკანოიზეს. ჩვენ ვართ პოლიტიკოსები. Ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური ტრიბუნა, ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური. ხო და რატო დათანხმდნენ მერე? თქვენი მოსაზრება რა არის? პოლიტიკური მერკეტები, ჩვენ ვართ ყმაგლეხები ვით დეპუტატები, სამწუთიანი დეპუტატები, ნებისმიერ კანონპროექტზე ადგილდან თუ რაღაცა შეზახებ. Არც ხატია დეკანოზი იყო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში. ფრაქციის თავმჯდომარე იყო ნაციონალური მოძრაობის. ჯგუფებს კვოტები აქვს, იქ ნატოს ასამბლეა, იქ ევრონესტი, მინისტრის დაბარების უფლება არ აქვს. როდესაც პოლიტიკურ ჯგუფს აქვს ძალიან ბევრი უფლება და ამავე დროს თანაშემწეების აყვანის უფლება ყველაზე და დაფინანსება მას არ აქვს, ერთ-ერთს ვერ დახარჯავს. 10000 ლარს იღებს ეს ორი ადამიანი თითქმის. მაგალითად საუბარს შესულელია ხო, ანუ 4 მანქანა ემსახურება ნაციონალური მოძრაობას, 1 მანქანის მძღოლი ბენზინი და ასე ვთქვათ, მისი რემონტი 10000 ლარზე მეტია, მაგრამ ეს სასაცილოა ამ საკითხებით არგუმენტირება. მომენტალურად გადახატიამ დავაკეთეთ განაცხადი და დაჩქარებული წესით. რას ნიშნავს დაჩქარებული წესი? პარლამენტი მიდის შეუმულებაში, შესვენებაში 4 თვე ფაქტობრივად. სადღაც სექტემბრის შუაში ხომ თითქმის 4 თვე პარლამენტი არ მუშაობს. Ჩვენ მომერე წამოგვეწყო არადაჩქარებული წესით, ეს გადაეწერდა ნოემბერში, ნოემბერში მთავრდება ეს პარლამენტი და ჩვენ უნდა ყოფილიყავით მუნჯად, ასე ვთქვათ, ნოემბრამდე. ამიტომ დაჩქარებული წესით შევიტანეთ. ამას უკვე ძალიან ცუდი რეაქცია, როდესაც მერტ ფრაქციას არ უფლიანობთ და მოიმიზეს ეს ბლოკს არა აქვს უფლება და თუ არა აქვს. ამაზე დადო სერვის დასკვნა არასამთავრობო სექტორმა, ისე როგორც დიპლომატიური კორპუსია, დაინახეს რომ იმდენად ასე ვთქვათ, წამგებიანი პოზიცია ჰქონდა, რომ ჩაიქნიეს ხელი და გადაწყვიტეს, რომ ჯგუფის შექმნისთვის ხელი არ შეეშალათ. ეს იყო სამი კვირისიერ რის მოსამართლეები რა ის არაფია. არა, აქ საუბარია, რომ თავიდან უარი მიიღეთ და მე რამ იუსტიციის საბჭოს წევრების არჩევის შემდეგ პარტია თვლის, რომ უარი რომ მიიღეთ, იმის შემდეგ იყო რეაგირება როგორც ჩვენი პარტნიორებიდან, ასევე სამთავრობო სექტორიდან და ასევე ჩვენი მხრიდან და გაცილებით დიდი ზიანი მიადგებოდა. ისე ვამბობ, 40 უფლება როგორია, ჩვენ ერთს არ გაძლევთ, იგი იყო დიდი ზიანი. მიერგებოდა დიდი ჩვენთვის ჯგუფის შექმნა, თუმცა ჩვენთვის ჯგუფის შექმნა მეტყველებდა თმათეშილია.
რომ ფრაქცია დაიშლება, თქვა და ფრაქციიდან შესაძლოა ადამიანები წამოვიდნენ. ეშინიათ ჩვენთვის მეტი ბერკეტების მიცემა, იმიტომ რომ ოცნებას თუ ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალურ მოძრაობას ამბობთ. მე ფრაქციის თავმჯდომარე ვიყავ, წინათ. ფაქტიას ფრაქციის თავმჯდომარე ვარ და მე არ მომერიდება თქვა რომ არა ვარ ჩვენ ასე თქვა პარლამენტში რიგითი დეპუტატები და თუ ვინმე ზნობს დისკომფორტს, სწორედ ჩვენი გამოსვლები და არა პირველი გამოსვლები რაღაცა შეძახილები. და ჩვენი გამოსვლები არის ყოველთვის არგუმენტირებული და ამის უკვე ძალიან დიდი გამოსვლება დგას. შიში იყო პირველი ფაქტორი. ჯანდაბას ესე იგი კი დავარეგისტრირეთ, რომ სწრაფად ამ დროს დაემთხვა აი ეს პროცესები და ახლა რას ვხედავ? ნაციონალურ მოძრაობას, სხვადასხვაობას მე მინდა თქვა, რომ ნაციონალურ მოძრაობის ეს შემადგენლობა რა უბედურებას დაარტყდა და პარტია დაიშლება. მარტო მეგახატია კი არ გამოვედით. არამედ პარტიაში გამოვა ალბათ 100 და კიდევ გამოვა დაახლოებით 1000-ობით უკვე რიგითი პარტიის წევრები. ამ შემადგენლობის ეს შემადგენლობა არის დიდო სტატები ერთ რამეში. ესე იგი ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობთ, ხო? ოდია. მიკროფონთან რა პრობლემებია? კი ბატონო, ტექნიკური ხარვეზე ხო გასწორდა. ასე არიან დიდო სტატები. მოყვარეების მტრად მოქცევაში და მტრების კიდევ უფრო გადამტერებაში. აი აბსოლუტურად არ არსებულ ნიადაგზე რაღაცა ქარიშხალი ატეხებს, მაგრამ რატომ ატეხებს? იმიტომ რომ მოდი გეტყვით იმიტომ რომ ეს საკითხი გაურკვეველია თუ რატომ ჩაიდინა ამ ფრაქციამ ეს ამბავი და პლანი თუ რატომ გააძლიერა და მეორე აი ახლა სადღაც დაუწერია თქვენ თუნდა მოუწოდებს ქართულ ოცნებას ნაციონალურ მოძრაობას რომ ჩვენ არ მოგვცეს არ მოგვცენ სტატუსი პოლიტიკური ჯგუფისა თურმე იმის გამო რომ ასე ხომ შეიძლება უამრავი შეიქმნას ანუ რეალური საფრთხე არის ის რომ ნაციონალურ მოძრაობას რა თქმა უნდა ფრაქციის დაშლა იმიტომ რომ როდესაც შანსი გაუჩნდება ადამიანს და რომელსაც უნდა ფრაქციის დატოვება და მე მგონია და არსებობს პოლიტიკური ჯგუფი. ანუ ამ ხდება ერთგვარად ნაციონალურ მოძრაობას უნდა გადაარჩინოს ფრაქცია, იმიტომ რომ მაგერ ორი გავიდა, მე ოთხი გავიდა თუ გააგდეს, თუ ასე ვთქვათ, არ ვიცი რა ხდება. ამიტომ ეხლა ებღაუჭებიან იმას, რომ არ მიეცეს ვინმეს შანსი კიდევ თუ ექნება, თორე როცა ამბობენ ვინმე თუ გავა 10000 წაიღებს, 10000 არის სპეციალისტებზე და წყალს ეყედებ და იმას ვერ იყიდი, რა ქვია, კომპიუტერს. არავითარი დაფინანსება, არავითარი დაფინანსება არ აქვს გარდა სპეციალისტების მოწვევისა. ამიტომ როდესაც ამბობენ რომ დაუშვათ კიდე შეიქმნა ერთი ფრაქციაში, კიდე ერთი ჯგუფი, ან ორი ჯგუფი. უნებურებია ეს ანგრევს ფრაქციას, მაგრამ მეორე მხრივ ნუ აპელირებენ ბიუჯეტით. ბიუჯეტი ჩემს უკეთესად არავინ იცის. მე უბრალოდ არ მინდა ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს აბსოლუტურ უმრავლესობასთან, მეგობრები არიან და მშვიდობა. ხო, ნუ პარლამენტიდან დაფინანსებას იღებს ყველა პარტია, მაგრამ ჩვენ მოძრაობას აქ წელწადში 2.1 მილიონი ლარი დაფინანსება, ნაციონალურ მოძრაობას 30 კაცს 30 თანაშემწე. ეს არის 9.5 მილიონი ლარი და კიდე აპარატში არის კიდე 1.5 მილიონი ლარის, ასე ვთქვათ, დახმარება და პარტიას 4 მანქანა ყავს. და ორი ადამიანის ჯგუფსა თქვათ ეს განცხადებები თქვენთვის მიუღებელია. ამიტომ ეს დაახლოებით ამ 2.1 მილიონს თითქმის 1 მილიონი ლარი ემატება. და იმის არგუმენტირებენ, რომ ბიუჯეტი პარლამენტი დაზიანდება, რომ ნაციონალურ ისა ჯგუფს ეკნება ისევე ამბობ არაფერი ბიუჯეტია და ბატონო რომან ერთი მინდა გკითხო თქვენ რომ შესაძლოა ჯობია რომ გაჩერდნენ და განსაკუთრებით ფინანსებს მოახსენებენ მე თავში ვიკავე პოლემიკაში არ ვერები მაგრამ ამათ ორი კურთხის დაჭერა მოინდომეს და რა თქმა უნდა არ უნდა ჩვენთვის ჯგუფის შექმნა ქართულ ოცნებას ისინი მაშინ იძულებული იყვნენ ეხლა მათ მიეცათ საბაბი ჩვენ ვარ დაგვრალდეს იმ ხუთეულის მოსყიდვა მოდით ამ ჯგუფს არ შევქმნით და მე ვეტყვით აი რომ იძახდით თურმე ამ ხალხმა ხმა იმიტომ მისცა რომ ჩვენ პოლიტიკურ ჯგუფს უქმნიდით ხომ არ შევქმნით პოლიტიკურ ჯგუფს ბატონო რომან და შესაძლოა რომ შესაძლოა საუბროთ მინდა რომ ნიადაგს გვითხრიან ჩვენ მე და ხატიას და რატომ? აი ეს უნდა მეკითხა ზუსტად, რატომ, როდესაც თქვენ ხართ ყოფილი თანაგუნდელები და შესაძლოა თუ არა, როდესაც ფრაქციის დაშლაზე ამბობთ და პარტიასო დატოვებს ადამიანები და დაიშლებიანო, ვთქვათ, ვინც დატოვებს ეს ადამიანები მე ერთ პოლიტიკურ პარტიად უკვე და არა ჯგუფად პარლამენტში ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ ანუ ჯერ კიდევ გაურკვეველია იმ ადამიანების ხათია დეკანოიძის თქვენ იმ ადამიანების პოლიტიკური მომავალი, ვგულისხმობ რომ პოლიტიკურ ძალაში გაერთიანდებიან, ვინც ნაციონალური მოძრაობა დატოვა თუ
თუკი ეს რაოდენობა გაიზრდება და თითქოს არის საუბარი შესაძლოა იყოს აკაკი მინაშვილი ეკა ხერხეული ძაა ისეთ ძველმა სახებმა დატოვონ პარტია შესაძლოა ეს ახალი პოლიტიკური გუნდი გახდეს და თუ მინდა სწორებთ ამ ინფორმაციას არა მე არ ვიცი პარტია მიდის იქით რომ ის კიდევ ერთხელ დაიშლება ეს უკვე ჩანს თუმცა ვინ დატოვებენ ამ ინფორმაციას ამ პროცეს აფერხებს მიხელ სააკაშვილის მდგომარეობა იმიტომ რომ ყველა ნაბიჯი რომელიც დააზიანებს მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენას ამ შემთხვევაში იქნება არასწორი და ამიტომ მინიმალური შანსი არსებობს თუმცა შეიძლება გუშინ მეტი იყოს ვიდრე დღეს რომ ეს ორი მხარე პარტიაში რაღაცნაირად მორიგდეს გადაინაწილონ ასე ვთქვათ ძალაუფლება პოლიტსაბჭოში წარმოდგენილი იყო და თავარ მიზეზად დაისახონ არა ახლა მეგობრობა და ასე ვთქვათ ჩახუტება და ის კეიფები არამედ მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა სამკურნალოდ და მომავალი არჩევნებისთვის მოგვადგა კარს არჩევნები დიდი კოალიციის შექმნას შეუწყონ ხოლი ხელი თუმცა მიზერული შანსი არსებობს ანუ ფიქრობთ რომ რაღაც ოპოზიციური ხო მაგრამ ახლა მე ვერაფრით ვერ ამიხსია ვერაფრით გარდა რა თქმა უნდა ზოგის გამოუცდელობის ზოგის ამბიციურობის ზოგის მოღმით აბსოლუტად პოლიტიკური არა შოლჭოტელობით პირიქით ახლა უნდა მიდიოდეს ოპოზიციის კონსოლიდაცია ყველა ერთად უნდა ვიყოთ თუ მაგალითად თუნდაც იგივე გახარიასთან დაკავშირებით რა ამბები იყო თვალთხარიას ეძახდნენ ამას ეძახდნენ მაგრამ წამოვიდა ეს კაცი და შეიძლება ვიღაცისთვის მასთან ასე ვთქვათ ყოფნა პოლიტიკურ ალიანსში თუნდაც იყოს და დისკომფორტის მომდანი მაგრამ დღეს მთავარი ამოცანა არის პრორუსული ქართული ოსების დამარცხება და ყველა ყველას უნდა დაждდეს ყველა ერთმანეთს დაელაპარაკოს გახარი ამიტომ ახსენენ რომ პოლარიზებული მხარეა ი გახარია და ლელო ერთმანეთს არ ელაპარაკებიან ხო ასე შემდეგ მაგრამ ამის დრო არ არის და ნასვათ იმისა რომ ტონალობა შეცვალოს ოპოზიციამ და ყველაზე მთავარი პასუხისგებლობა ვისაც აკისრია ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიას ნაციონალურ მოძრაობას ნაციონალურ მოძრაობის გარშე ხელისუფლება არ იცვლება კოალიციას ვერ შეკრავს ახლა და მოდიან და აი ასე დახაცა წვრინმან საკითხებზე ანუ ფიქრობთ რომ ნაციონალურ მოძრაობამ ზად არის რომ კოალიცია შექმნას ვთქვათ მეტი ხმების აღების შემთხვევაში შეიძლება შეთავაზება თითქოს მათაც სულ არ ჭირდებათ კოალიცია ერთ პიროვნულად ერთ პარტიულად სურთ მათაც ხელისუფლებაში დაბრუნება არა არა ერთ პარტიულად უმ ხელისუფლებაში ვერ დაბრუნდება ნაციონალურ მოძრაობა სურილს ამ გამოხდება ეს არის ნაციონალურ მოძრაობა არ არის ისეთი არაყოფილი აი ამ დაშლის შემდეგ შესაძლოა რომ ეს სურვილი ასეთი ამბიცია და გულუკლა არა ნაციონალურ მოძრაობაში ძალიან ბევრი პრაგმატული ადამიანია და ეს ასე არ არის პირიქით პრობლემა იმაში რომ ნაციონალურ მოძრაობასთან კოალიციის შექმნა ნიშნავს პარაზიტირებას ნაციონალურ მოძრაობის ხარჯზე პარტიებს უდათ მიტმასნება და საერთო პროცესში უნდა იყოს შვიდა ჩვენ ხომ მაინც გავალთ და რატო პატარა პარტიები არ გეგმავენ თქვათ აი თქვენ აღარ ახარ ნაციონალურ მოძრაობას შესაძლოა ესეთი რამ დადგეს საკითხი რომ პატარა პარტიები ვინც აი რაღაც გამოკვლევებით ვერ ლახავენ 5%-ს თუმცა ზარ ნიშნავს არჩევნების შედეგს მე მესმის გამოკითხვის შედეგები მაგრამ აი ჩანს რომ პატარა პარტიები არიან და შესაძლოა ვერ გადალახონ ბარიერი ასეთი პარტიების გაერთიანებაში ხედავთ რაიმე გამოსავალს პარტიას არჩევნად ოპოზიციის ახლა ახო შეხვდა დეპუტატი მეგრელიშვილი კი ბატონო თქვენს მერეს პომარი ალბათ ამ თემებზეც გეკნევათ საუბარი მაგრამ მაინც იმას დავამთავრებ სულ რაღაცამდე მე წამით ამიტომ ნაციონალური მოძრაობა არის თვითკმარი ორგანიზაცია მას აქვს იმის რესურსი რომ აიღოს საკმაო ხმები მისი გაყოფის შემთხვევაშიაც კი რისთვის საკმარისი საკმარისი ხმები ახლა 5%-ის გადალახვაზე კი არ ვამბობ არა ამას არ ძგულის მაგრამ საკმარისი არა საკმაო ხმები საკმაო არსად არ წავა მის ელექტორატის საკმაო ნაწილი ასე ვთქვათ და დანარჩენი პარტიები ეს იქნება ლელო და მასთან რაღაცა დიდი ჯგუფის ჩამოყალიბება რაღაც ცენტრების წარმოქმნა თუ ლელო არ ელაპარაკება გახარიას ვიცით რომ დამთავრდა უკვე ორი ცენტრი პლუს ნაციონალური მოძრაობა არსებობს ამის გარდა კიდევ არის გირჩი ელენის პარტია არის გიორგი ვაჩაძის პარტია ანუ რაღაც ერთმანეთად იდენტურმა ჯგუფებმა უნდა იბრძოლონ იმისათვის რომ 5% დაძლიონ უნდა იბრძოლონ ისრომონ და ამავე დროს ყველა პატარა პარტიები თუ დაბალი ბარიერი რომელიც კონსტიტუციით უკვე მივიღეთ პირველ მოსმენით არ შეიქმნა მაშინ 5%-იანი ბარიერის შემთხვევაში ყველა პატარა პარტიამ სადღაც უნდა იპოვოს თავისი თავი ამას უნდა დაემატოს პოლიტიკურად აქტიური არასამთავრობო სექტორი და უნდა შეიქმნას ასე ვთქვათ დიდი ფრონტი ოღონდ მსგავსები ერთად და ამ სიტუაციაში უნდა ვიყო და ეხლა რაღაცას ჭორავენ რაღაცას ლანძღავენ მაგრამ რომ დავამთავრო ამ თემაზე არ გინდოდა და არც მინდოდა ხო დამთე ერთი კითხვა მინდა სხვა თემაზეც მე ასე რაღაცა და დავასკვენი რომ ამ ჯგუფის შექმნა არც ქართულოსნებას უნდა და არც ნაციონალურ მოძრაობას
ori mi-a zis gama, ertie nu, ce-i gavuri, da, hatia, da, ce-am mugat și l-am sa atașa, o să-l tebe, da, i-a knebat, o să-l berketeps, da, mi-a urez, cum e și net, național, mă zic, obis, practic, da, și uamravi, șepaseba, guac musmenili, a sebe opoziții, sfridan, trebuie să-ți movi sminet critica. Ma gram, tu ești normal, minda, kit hot rogorț, copil economist, a sebe copilii, heli suplebi, sau de sa-ți heli suplebi, tavari argumenti aris. Roma, sancție, bit vermia, penep zian s ruset, schoda da zian de bau prometat sa cartuelo. Tu ca trude sa-ți au baria, heli suplebi, gadad mulina, bigebis, gan martebaze. Rude sa-ți au baria, rom, la platforma ze ucers Ucraina, sunt hars, ma gram, sa cutare interese, bine, gam de aragos. Prenebis act gena zero de sat mudimuat gahsene, ben magram gahsot, ori etes roatele se umișem de gatski am crocanași, sa vizo regimi gahsne, rusetis mukalakeps, coți na heli suplebis dros. Ai escuela argumenti, are risa ca mare si mistuis rom, tu ai bucat raris, isetim tavari rizgamoț opoziția, zalia hșira, da sa vor curs, suamski tops, heli suplebis, dai, tu ai intervenit holme de opoziție, rusul oțnevas, uțodeps, cartul oțnevas. Anu, es argumentebi, Corum heli supleba și cotan opoziții, dar nu pro Iulia. Heli supleba izgan mi s-a găbiat oară. Nu, că mă moceam, am termin la zătucat drum. E să ucă arare rusului o sneba. E să chide, upro sfasit la un dalif mărat. E să pac tobri vat. Are să, da, uite, Putinis hardamceri partia da heli supleba. E să, e să... Raze dacă nu bit sau brum, să opoziții nu căle drum gare, drum acțiota zale. Am gamosla, am, culimnație e om. Gamosla, octombrie, rusetis, relazim, agalim, harda, cerisa, inaidan, rascent, cu tesar, opilam, hot, din tribuna, zimant, cu arom, ucrainas, unda, sakartulo, și gahsnas, meore fronti, turme sakartulos, unda, rom, tankevit, ševic, cinumal, ce, sohul, Danilo, vi se amintiți, turme sakartulos, sakartulos, opoziția, sunda, opoziția, se emobina, și sunda, americas, Neurocav și da, opoziția, da, mergi socia și unde Gavide, da, eti tot ahale socia și ce am da, ai Gavide, s-a zvonit, vezi, si sulelia, s-a cartul și omi, arabi, s-a arunda, mă rog, omi, s-a cartul. Arți ruseț, pe om, m-am picrog. Arți ruseț, arți surso, mi-a picrog. Visa s-a cartul ăsta? Tunda, ho. Ucraina și Rusia, mă gândeam. Dar tot ce e greu, ți-i tam, azi e greu, parlamentul este auzit, vreți să cadă, vă tumui, sunt rodesat, ce un argument, sau sunt oscol, garo de sat, mi argumente, pse, gașuele, pse, sunt cod, heli, sunt plămi, sunt gândi, sunt iacaria, n-ai, am și un hoșir, ugur, n-ai, ce spui, ca n-am tavi. Da, și ce de ba, omi, ce de ba, romari, în tulul heli, sunt plămi, da, sunt scol, dacă la alt timp, sunt da, sunt scol, că bă, pe la persu, usurile, suseti, s-a exact ca tulul gata, si tot scris, gza, asta și el va uțo, da, la dugistvar, uite, ne vedem, ne vedem, ne vedem, ne Leningrad, ori milioane de mocta și mișile, dar au că ne budă gata diodă, mele, m-am canedat, s-a ce condat. S-a cartul lor, are și sos, că zza, turcheta, da, somheta, nertat. Telit virtebi, ma ciori sancțiile bune de virtebi, titlul navit, ședi, somheti, da, patara, se cipe, da, ma al tehnologiului, s-a cunoscut, ma tot sama si milioane de dolari, mobilul și etana, prenit. S-a cartul plus 9 ore, si schies, are. Da, amintom, prene bi s-a gdgena, Rusă, simptom, chiar ce de vară, zuna, ce înseamnă că la chef, da, ce de vară, ori, ramisus, chiar sami ramisus, erti, rom, sancție, zgădia, uaros, rogor, som, heti, aketeps, asta se gata, guacțios, meore. Tu te-ai zgălat și bral de bebe, șira, dismis, de gemt, chit, sebule, bar, copil, asta nu tot, asta mi-i martel. Sac, manisia, ce au ieșit, ce-n, som, heti, sa garova, ce-o disbalanși, sau o țăreva, teba. Rusetan, aseul milion obiti se titluri tișeti, sunt omeni, zarazdos, sunt hrăstu se chiar și condă. Da, am azi, colga, nici treba, da, sau nici treba, ce nu ar să vă sapte sancțiile cu el, sau nici să vă sapte. S-a cartoși, s-a armonișat, diaspora, didi diaspora, rusul, ținatul, lanzgau de dezetile, exact, n-am ahal gazeps, mereu, Jahrebi, ce am evident, Șeful la Rusia și absolut la Taman sau Baru, da, picta pot inda tu, rasi mi-e de la milion ora să se savi dau. S-a dat la Mongol, Somheti, Serbia, Azaheti. Eshom, vorba de milion ora să atas, ide hoti am deni, nate să aibă cauză, vela de sat, picrop sunt hoal, iar și gaiți, vela nu că și da bunti a atrebat, dar că se bodi gavat zlierot, diaspora. Da, es, am avut dos, em sa horeba, rusetis, pehis, Asta e cu atât, dat gmat sa cartolo și schvan aerit, bili zalip. Da, e cam o gândire, trahteva. Elita de sada, otrit, zgamalobaci, sa cartolo și gaihida, ahlad ceamosul rusebze, ati atasi bina. Ati atasi bina,
aris, erti, calakim, cheta, da, promete, cheta, mosahlobaris, rvatasi, hașul mosahlobaris, ociatasi, tuase, gagzelda, celis bolos, erti, rusuli, didi, calaki, hașul, stolfaci, vehneba, ogond, ara compactori. Amitom ați șevit, am dat hatia de canoizem. S-a cam întâmplat inițiativa, dacă tu ari în gonieri, adam e nevi, am inițiativa, cel să-l nahrăz. Dar m-am văzut ce în guzalam. Rusetis, Mokalake, Bisatis, Uzer, Economist, Mihid Vazdaic, Hebeh, Hosa Komitet, Kanhinobi. Da, da, inițiativa, gata, varvam. Da, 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 da,